საქმებულთა სავალდებულო დაზღვევა გადახდის წესში, ცვლილებას, რომლის თანახმადაც გადახდის პირობები იცვლება და ხარჯის გაღება სახელმწიფო პირველ ეტაპზე კერძო დაზღვევას აკისრებს სექტორში უარყოფითად აფასებენ. სადაზღვევო ასოციაციის ხელმძღვანელი დევი ხეჩინაშვილი ამბობს, რომ აუცილებელი არის მხარეებს შორის კონსულტაციები, რომ დადგენილების პირობები გადაიხედოს. Მე შეგახსენებთ, რომ მთავრობის დადგენილება 2024 წლიდან შევა ძალაში. Რას შეცვლის ინდუსტრიაში ახალი დადგენილება და რამდენად პასუხობს სადაზღვევო პროდუქტები ადამიანის საჭიროებებს. Ამ და სხვა საკითხებზე საპასუხოდ სადაზღვევო ასოციაციის ხელმძღვანელი დევი ხეჩინაშვილი შემოგვიერთდა და სწორედ მასთან ერთად გავაგრძელებთ ახლა საუბარს. მოგესალმებით. დევი, მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. დილამშვიდობის და მოგესალმებით ყველას. Მადლობა. Პირველ რიგში ამ დადგენილებაზე კიდევ უფრო მეტი რომ ვთქვათ ჩვენს მაყურებელს, იმ მაყურებელს რეალურად რომელიც ჩართული არის როგორც კერძო ასევე საყოველთაო პროგრამაში, ხო? Რას ცვლის ეს პირველ რიგში მათთვის, მომხმარებლებისთვის? Ну, დადგენილების აზრი როგორც ჩვენ გვესმის, არის იმაში, რომ საბიუჯეტო ხარჯების ოპტიმიზაცია მოხდეს. Ანუ იმ მომხმარებლისთვის რომელსაც პირველი აქვს ორივე, აქ წდომა საყოველთაოზე და კერძო დაზღვევაზე და ეს ძირითადად არის პენსიონერი, ბავშვი და სტუდენტი. Იმათვის თითქოს იცვლება პროცედურა გადახდის სერვისების, ანუ ჯერ უნდა გადაიხადოს სადაზღვევო კომპანიამ და შემდგომ თქვა საყოველთაო, მაგრამ ესეც კიდე კარგად არ აგვა გარკვეული თემა არის იმაში, რომ თქვენ ხო გესმით, რომ 700,000 ადამიანზე მეც აქვს დღეს კერძო დაზღვევა საქართველოში. მართალია უმეტესობას მათგანს საყოველთაოზე წვდომა არ აქვს, იმიტომ რომ ესეთი არის ჩვენი სამწუხარო მოწყობა, რომ თუ კერძო სპიდულობ, კარგავ საყოველთაოზე წვდომას, ამიტომ იქ არ არის თითქოს ეს, ესე ვთქვათ, გადაბმა და ну, სირთულეები ვთქვათ ესე. მაგრამ დანარჩენებს ვისაც აქვთ, მათ უკვე პროცედურულად ეცვლება და რაც თავარია, უმეტეს მათგანს აქვს ნაყიდი მაინც ეს დაშენებული პროდუქტი. Და ის დაშენებული პროდუქტი რამდენად ფარავს იმ სერვისებს, რომელსაც ფარავს საყოველთაო და საერთოდ ექნება თუ არა იქიდან ეფექტი ბიუჯეტს, არ ვიცით. ეს არ არის მარტივი საპროგნოზო თემა. ასაც ჩვენ ხედავთ ნამდვილად არის, რომ გავლენას იქონიებს სწორედ პენსიონერებზე. მათ შორის იმ ნაწილზე, რომელიც არის, აი ვთქვათ, ჩვენ გვაქვს ხელშეკრულებები, კორპორატიული ხელშეკრულებები, სადაც ძალიან დიდი წილია პენსიონერების. არ დავასახელებ ორგანიზ, შეიძლება 30%-ზეც კი ცდებოდეს. აი იქონიებს გავლენას. იქონიებს გავლენას, რას ნიშნავს, რომ თემა როგორია, რა უნდა გავაკეთო მე? ან თუ სერვისი მეტი უნდა დავფარო, უნდა გავზარდო ფასი, ბუნებრივია. ან შევამცირო მოცულობა, ხო, სერვისები შევამცირო, ის უნდა შევთავაზო კლიენტს და ის როგორ რეაგირებს, მე არ ვიცი. გამომყვება ფასში, მიიღებს ნაკლები სერვისის შეთავაზებას, თუ იტყვი საერთოდ არ მინდა და სუწავალ საყოველთაოში. არ არის მარტივი თემა. ხო, ეს პროცედურაც არ არის მარტივი, კერძო განგამო. არც ეს არის მარტივი, მაგრამ ნახეთ, აი, ხო, გადასვლას რაღაცა დრო უჭირდება, მაგრამ ბოლო გადავა. მაგრამ ეხა რომ გადავიდა იქით, აი იგივე პენსიონერი, იგივე რას ფარავს ძირითადად კერძო ხელშეკრულებით, ხო? ის ძირითადად უყურებს და ყიდულობს ამას იმისათვის, რომ დაფარული იყოს სამალი, დაფარული იყოს ამბულატორიული სერვისები, ანუ ეს თუ დაკარგა, ეს წავიდა სუ ჯიბიდან გადახტაზე. ეს ძალიან ცუდი შედეგი აღმოჩნდება, თუ ჯიბიდან გადახტები გაიზარდა. ბავშვები, ბევრი რამე საერთოდ არ ვიცით. ჩვენ საერთოდ ჩათვალეთ, რომ ჩვილების არც ინტენსიური, არც არაფერი არ აქონია ეს გამოცდილება, ამიტომ ეს უნდა წამოვიღოთ ციფრები, ვთქვათ, ანუ მოსამზადებელი პერიოდი ჭირდება. მნიშვნელოვანი საკითხია ის, რომ ამან არ იმოქმედოს არსებულ ხელშეკრულებებზე. დღეს ახლა მოჭრილი კონსულტაციების ნაწილი ერთი ის იქნება, რომ მოქმედ ხელშეკრულებაზე არ იმოქმედოს და იმ შემთხვევაში თუ ამ სახით შევიდა დადგენილება, უკვე ახალ ხელშეკრულებებზე მოხდეს ეს წერა. განახლებისას, როცა უკვე გვეცოდინება, რაზე გვაქვს ლაპარაკი, გადავთვლით და შევთავაზებთ ახალი წესებით. ეს არ არის, ჩვენ არ აგვაქვს პრობლემა შეთავაზოთ. ჩვენ არც ახლა არ აგვაქვს პრობლემა გარდა ხარჯის და ქაოსის, რომ ჩვენ ნებისმიერ სადაზღვო ხელშეკრულებაში არის ჩაწერილი პუნქტი, რომ გარემოებების მნიშვნელოვანი შეცვლა
Vadle supleva, și eu tot pirove. Anu, ai, un amiuter o mașină, asobidat, asobit, erili, tkvaru, ai gara mea voie și arari, sa survele. Anu, vikroprom, zaliam nișolovania, aes drois, și ei tot alus, deși eu tot atât, zaliam beor tehnicuri detalze, da, am ișit în mai bis mere, ucă, n-a hotra gamova, achedan, da, rogori mokvedeps bazari, rogori mirep sa mașele, Kaiser do sada zgo bazare khom, tsakols amo khves qvela imaze sheleba piriki shemtsirdes da byudzhetis kharji gaizardos. Amis ekha tsinasari prognozireba gatlo arari adu. Kho, martevi arari namdulat. Tumtsa ra shemtkhovashi ai upro martivat rom avukhsnat maqorebas tviton sadazgo sektoristvis ratom ra shemtkhovashi ai isakheba upro sorat uarqopitat. Uarqopitat ai isakheba tu magalitat chven ro shevtavazebt eset khelshekhule gazdili fasitan shemtsirebuli motsulobit. Kho, anu megulitsqo gardemisa ro kaosi sheikmneba ertia. Ai kaos kai ertia. Ra shedegze sheizleba galitsi. Ho, gaz dili pasit, igive mom sahureva, a tarsevo stres. An, imisatul se pasi arga, și vom țire moțuloba. Și el va uarit cu asta. An, meșe mi-am țirda. An, riscia industrie. Nahet, ce mi-am țirda bazari? Sahem tipul zgaiez de baharji, mitoro sabulu geam și im țesit romelica, mastangad movam, telies halhider, ați tavarie, ide tlat tragicul și de gheji, vidi în gadahtebi. Gaizdeva. Imitoro, ziritadat am să dau tașenebuli producte, vita, da mi-a nevi paravenț, am alt ambulatorie asta, a se șemde la mere, dar ce bine, am națil și, am asacovul tau țar parav, se se, am itoc idulobe, nu hod, ziritadat, da. Anu, zalien cargat gasa az rebelia, da, za siptilituna movek ido tam asta. Cu un băbăt nu am copilăști, de băbăt îl lăsesc consultația. Am așa și cu un echavit greb tu cu. Rodi din cel bătai. Cu un am cu rizbolul suke. Kiki, am cu rizbolul suke. Da, gheg milia, virueli și cu drebi. Taurobam cu aru jandat suis sa ministru. Mihedau sam sa gitx. Vit greb tam consultația asta. Imediat gavalt bolul și isero. Ai martla arțua didau tu atar champuri. Ai esari, eha esari. Ai mitoro. Rogori mokmedev, cu un Sahem tipul sa, cupleba optimizarea ta, visi da naharjebis. Ce-am picrobat rost sau câte sunt za, unda, vipo, tertobliva, da, mistuisat, da, imistuisat, da, bazari da, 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 servise bi arga uareste, da, da, mi-a dat, ci vidan gada htaze, da, ci desmola pe rest, zalien sudi. Ძალიან დიდი მადლობა ტრადიციულად საინტერესო საუბრისათვის საკმაოდ ფართო სფერო არის ბევრი საუბარი არის საინტერესო ამ თემაში და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ დაინტერესდება BMG ამ მიმართულებით მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო საუბრისათვის დევი ხეჩინაშვილი სადაზღვო ასოციაციის ხელმძღვანელი იყო ჩვენთან ერთად